როგორ მოხდა გადაცალი და შეთქო კალანდაზე, რომელსაც ვიცნობ კარგახარია ბავშვობიდან და ორი პორტრეტი მაგრამ და ცვლი რომ ნიჭიერი კაცია შეყვარებული კაცია თავის საქმე მთხოვა ეს მხოლოდ ამიტომ დავთანხმდი მე ეს ეხლა ეს პროცესი ვანახე ეს პროცესი ძალიან გავს იყავს თქვენ ხო არ გადააღებიეთ თავს როცა შეყვარებული მკოცნით არა ალბათ ну არის გარკვეული ადამიანები რომელიც სამას აღებიებენ მე სამას არ გავაკეთებია სულ ასე მაგრამ ეს მე თვითონ გავაკეთე რომ ეს იყოს შოთიკო კალანდაძე